მოგესალმებით. წარმოგიდგენთ პესპეს მიმდინარე კვირის ჯანმრთელობის პროგნოზს. დასავლეთ საქართველოში მიმდინარე კვირაში ცვალებადი ამინდებია მოსალოდნელი. ზიან დაღრუბლიან დღეებს პერიოდულად წვიმიანი ამინდი ჩანაცვლებს. ღამით ტემპერატურა 0 გრადუსებით აიწევს. ცივი პერიოდი იწვევს თვებისა და კანის გამოშრობას, ფრჩხილების მტრეოდობის გაზდას, სისუსტისა და დაღლილობის მომატებულ შეგრძნებას. გასოდეთ, სწორედ ასეთივე სიმპტომები ახასიათებს კინოდეფიციტურ ანემიასაც. ორგანიზმში რკინის საკმარისი რაოდენობის გასაზრდისთვის დაერწმუნებით მხოლოდ ჰემოგლობინს. გასაუწყვეთ ანალიზით ფერიტინ და რკინის შემცველობაც, რათა არ გამოგეპაროთ ლატენტური კინოდეფიციტი. აღმოსავლეთ საქართველოში ზიანი დაღრუბლიანი ამინდებია მოსალოდნელი. ღამით ტემპერატურა შედარებით მატულობს, თუმცა ყინვები მაინცდება. ცივ პერიოდში ორსულებს ურჩევთ მიიღოთ ცილებითა და ვიტამინებით მდიდარი საკვები, რადგან არ დაკარგოთ ინის აღდენობა ორგანიზმში. და თუ რკინა დეფიციტური ანემია მაინც გამოვლინდა, თქვენი ექიმის რეკომენდაციით მიიღეთ რკინის პრეპარატი, რადგან რკინა აუცილებელია ორსულობის ნორმალური წარმართვისა და თქვენი ბავშვის ჯანსაღი განვითარებისათვის. თბილისში მომავალი კვირა შედარებით ზიანია. კვირის ბოლოს წვიმებია მოსალოდნელი. ღამით ტემპერატურა შედარებით იმატებს, თუმცა ყინვები მაინც ნარჩუნდება. ასეთ ამინდში თუ თქვენ გაქვთ გაზრდილი ფიზიკური ან გონებრივი დატვირთვა ან უჩლაწავის ტრაქტის მხრივ შეწოვის პრობლემები, შეიძლება აღმოჩნდეთ კინოდეფიციტური ანემიის განვითარების რისკის ქვეშ. ათუ ასეა, მაშინ მიმართეთ ტექიმს და თუ საჭიროა, ჩაიტარეთ მკურნალობა კინის პრეპარატებით. არ დაგავიწყეთ ანემიის დამახასიათებელი სიმპტომები: სისუსტე, სიფერბრთალე, თავურსხევა, მეხსიერების დაქვეითება, ფრჩხილების მტრევადობა და თმების ცვენა. არ დაივიწყოთ ჯანმრთელობის პერიოდული შემოწმება, ჰემოგლობინისა და კინის კონტროლი. გასაუბრეთ, კინოდეფიციტური ანემია სრულიად იკურნება. ეს იყო პესპეს ჯანმრთელობის პროგნოზი. მომავალში ხვედრავთ.